ხალხო, ეხა დავირაზმე იმიტომ ყველა და წავედით. ბონიც მოდის, ბონიც და მივდივართ იქა, დონარში. მიუხედავად იმისა, რომ საშინელი ფასები იყო, ერთხელ მაინც ქონდა ვიყიდოთ. ესა წვიმა არ მოვიდეს თან ამ ხელა გზაზე რომ მივდივართ, აქედან შორი ყოფილა. რავი მითხრეს აქ ახლოს გაიხსნა დონაო და რავი ვეღარ გავიგე. მოკლედ. ნახე როგორ გავლექცე? აი ცა ნახეთ. ბონიტას დავყვები იმითი ქაღალდით და პარკით ავიღე, შუა გზაში ქნა. ხო და წამოვიღე და ესენი დამცინოდნენ. აბა შენც სახლში რომ წამოიღეო, სახლამდე ატარეო. წამობონი. ხო და ისა. აი ესე მოდის ბონჩკაც დონაში. დონაში წამო ბონჩკა წამო წამო. ფეხი ფეხი. ა გა აცილებდა და იმენა ჩაადგმევინა რამეს. წამო. წამო ბონჩკა. არ ჩადგა. ნახეთ როგორ მოდის. ბონი რატო გვალებს? ნახეთ როგორ მოდის. წამო წამო. ახლა შენ მაგ ხელა ძაღლი არ გინდა იქ ვინც მიაღსა. თავის ეს ერთი ლამაზი ადგილია, ვეცნო ხალხო აქაურობა უკვე. გამოვედით, აი აქ ვართ. იქ რაღაც გრანდ მოლი დავინახე და აქ უნდა შევხვიო? ხო, და ხო, რა საყვარელია მე. წყნარად, ბონიჩკა. დონაში მიდიხარ ბოლოს და ბოლოს, ნუ ტირიხარ. დასცხა. ხო. ვაიმე, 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 ვაიმე. ევა წამოვიღე ფოტოს. არ გინდა? არ უნდა. წყალი არ გინდა? ჰე. ჭაისა იყურება მიხველებო. რა ხდება შენ? არ გინდა წყალი? მიშინია. შენ გინდა? <laughs> აქედან მოდი, აქედან. ბონჩკა. ორი. დონასთან მივდივართ, მივდივარ მთელი დელეგაცია. ზოგჯერ ისეთი კაი ნიავი უბერავს, რომ მეტი არც შეიძლება. აი, ძაღლების. უყურე, უყურე, უყურე. უყურე, ესე იგრძნო. იგრძნო. ვიაროთ, ვიაროთ, ბევრი ვიაროთ. სამყარო სულ ერთად შემოვიაროთ. ნა-ნა-ნა-ნა. წამო, წამო, წამო. ვიაროთ, ვიაროთ, ვიაროთ. 3 და 600 გამიგია რა. 3 კილომეტრი 600 გვაქვს, შენ უკან რომ მოვბრუნდებით? არა, ხო, უკან რომ ვბრუნდებით, 3 და 600 ჯამში. ვინ გაივლის 3 კილომეტრს ფეხით გემრიელი ნამცვრის საჭმელად? 3 არა, 3 და 400. 3 და 400. თუ გინდა გემრიელი ნამცხვარი, უნდა იარო კიდევაც. ბეკო. მოვდონავდით. ბონიმ გაიარა არაერთი გამოცდა კი არა, ჩვენც გავიარეთ არაერთი გამოცდა. ბონი ფო. ჭკვიანად. აბა ხალხო. ღმერთო, როგორ რჩევა. გამიქვლით მეთქი რაღაც ის მინდა რაღაც ისა ძაღლი ვეღარ ხდება სამ. ნელა, ნელა ჩაგდება. სულ, სულ, აიმე, ეს რა ჩაუვიდა? ეს სხივი. სხივი აქ იყო. ეს გამოსვა, სხივი კი არა, ისა. სიროპი. ეს რა ღირდა ოჯახური მაზონი? ლარი და 40. აჰა. აბა ეს გავგზავნე და მოიცა. რა მინდა?. ზონა. ხალხო, ისეთ ფასები არ დამხვდა როგორც იმაზე, იმიტომ რომ ვოლტზე და იმაზე. ესაა შენი. ეხლავე გადმოგიღებ. სად არის? ჟოლო. ევა, ვაფშე გაიწიე. მოიცა ევა, გაიწიე ეს წუთი. ევას თავის მიეც. მე უნდა ნადირობს ყველაზე. აი ევას შოკოლადის. ეს არ იჭმევა. აჰა. აი, მოდი. აქ მოდი ევა. თორნიკესიც ეგეთია. ხო. წავიდა კაცო, სალკე გადავწე. მოიცადე. იგო გაიწიე რატომ ვერ ის ჩამოთქიები დაჯექი. ეს რა ბიჭო კარგია. ჯერ სწორი არა. არის ჯერ. ჯერ არის რაღაც. აჰა. ჩემი. რა მალვინა? 15 ლარი კილო. დედოფალი მალვინა. კილო 15. ეს რა არის? ნელა, ნელა, ევა. არ ეს აი რაც არის. ეს რა სარეცკი ევა ჯერ. გაგირეცხავ ახლა. ჯერ არ ჭამე. არა. რა. 275 გრამია. ე დედოფალი. რა გინდა? მალინა გინდა? მომედე გადაურეცხო გადავავით რა. მე მოცში რომ მომწონს. რას ამბობ? გემოთი რა. რას შედარება? შენ არ გემოთი ეს ჯობია კაცო, მაგრამ აქ სასარგებლობა არ ვიქნებ. გემოთი ეს ჯობია. სად მოცვი და სად ჟოლო? უმრობ? ეს ჩემია. აბა თორნიკე. თეფშები, თეფშები. თორნიკე შენი რომელია? აი. ეს არის ჩემი, ვიცი. ეს არ ვიცი. ეს ანდრიას. მიეცი. და შენი რომელია? ეს ეს. ო ეს რაღაც კაი ეს რა ლამაზ ესენი მოიცა ანდროს მაგისია ეს. მან მოცვიც არის მალინა. მოცვი დაუგდი ეკრანზე პატარა. ეს ჩემია. გაურეცხე მალინა? კი, ადრე. მე ვარ ნამთხვარი ჭამე. ევა რა ასე ყურება იქ. აი ეხლა გონია რამდენი ეკუთვნი, გეკუთვნით. ეკუთვნი თუ არ გადაიღადე ვინ მოცი? მივიდეთ იქ და ვუთხრათ, რომ გამოვიარეთ ფეხით, ეხლა ისე ფეხით უნდა წავიდეთ და გვეკუთვნის თქვა. ჩემი დღე იარე თუ გინდა. მოკერძო ფასებო, ეს ვიდეო არ იქნება სრულფასოვანი, რო არ დავამატო რაღაცეები და მინდა რომ რაღაცეები დავამატო. ვაიმე, ბონჩი მოვიდა. მინდოდა ბონჩი გამოჩენილიყო, მაგრამ მერე აღარ ვდგება ტელეფონი. მოკლედ, ესე იგი, დონაში რო წავედით, მოვიტანეთ ეს ნამცხრები, ფახლავებიც მოვიტანეთ. ფახლავები არ მიჩვენებია, არც ნამცხრები, ახლო კადრიდან არ მიჩვენებია, იმიტომ რომ ძალიან ძაღლილები ვიყავით, ბას ვაიმე ესე ჯობდა. ძალიან ძაღლილები ვიყავით, პროსტა აი რა ვიცი, უზომოდ ძაღლილები ვიყავით რა და შესაბამისად ისა დაქი იქ გადაკიდებული პირს, ეხა დავინახე. მოკლედ, ჩემი ნამცხვარი, ხალხო, აღმოჩნდა 275 გრამი. აი, ვინც კალორიებში ვერ ერკვევა და ვინც არ იცის, რას რამდენი კალორია აქვს, აი 275 გრამი ნამცხვარი, ანუ ერთი ნაჭერი გამოვიდა ხილის ტორტი. სადღაც 988 თუ სწორად მახსოვს. მოკლედ 900-დან 1000-მდე კალორია აქვს ერთ ნაჭერ ტორტს და წარმოგიდგენთ გოგოებო, ეხა ვისაც წონა გვაქვს, ვინც ზედმეტს ვჭამთ და რაღაცა, ეხა დღეში ერთ ნამცხვარს ვინ ჭამს, ხო? იმ ნამცხვარს რო შეჭამ, იმას დააყოლებ, იმას დააყოლებ, იმას დააყოლებ და ძალიან მარტივად მოიმატებ წონაში. ანუ რის თქმა მინდა. TikTok-ზე მიწერენ ხოლმე, რომ მე რომ მაგდენი ვჭამო 7000 ტონა ვიქნები და თან ჩემზე 20-30 კილოთი მეტი ვინც არის ის მეუბნება. არა და ნახე, ეხლა რას გულისხმობს, რომ მე ხო მიდევს თეფშზე ეს კიტრი, პომიდორი, ხორცი, მაკარონი და ამას რო ხედავს, რომელიც სინამდვილეში 400 კალორიაა, ხო? ეს გონია ბევრი, რადგან მოცულობაშია ბევრი და სინამდვილეში კალორია ეხლა აი ამ პატარა ნაჭერს აქვს ორი იმდენი, რაც იმ ჩემს ერთ პორციას და თვითონ რო ცოტა სჭამს ოდენობაში და მე ბევრს ოდენობაში გონია რომ მე ბევრ კალორიას ვიღებ. და თვითონ ცოტას და თვითონ მსუქანია და მე გამხდარი ვარ, იმიტომ რომ მე გენეტიკა მაქვს ეგეთი. არ არის ეგრე. ცოდნაშია საქმე. მთავარი საქმე არის ცოდნაში. ხო. ხო და მოკლედ ნახევარი ნაჭერი, ანუ ნახე როგორ გავაკეთე, ხო ავწონე მთლიანი, აი მაინტერესებდა ინტუიციურად, აი რამდენი იქნებოდა ამ ნამცხვრის ის პორცია, რომ აი შევჭამე გემრიელად და აღარ მინდა. ანუ ბოლომდე რა თქმა უნდა ყველას შეგვიძლია რომ ვჭამოთ ეს ნამცხვერი და მეც შემეძლო, მაგრამ აი ბოლომდე რომ დაამთავრო, მე მაგალითად ნამცხრებზე ეგრე მიმართება ხოლმე, რომ თუ დავამთავრე ბოლომდე გულის რევის გრძნობა მეწყება ხოლმე და მაინტერესებდა რამდენი იქნებოდა, რამდენ შევჭამდი ისე, რომ აი ეგ გრძნობა არ გამჩენოდა. ხო და გამოვიდა 150 გრამი. აი. ანუ 150 გრამი ეგ ტორტი ვჭამე. მერე ამათ მაინც გვინდაო, რა ქვია, ლობიანიო და წავედით და ლობიანები ვიყიდეთ და ნახევარი ლობიანიც ვჭამე. ხო, ესე იგი ხო ვჭამეთ ეს ნამცხრები. მე ნახევარზე მეტი ვერ შევჭამე, იმიტომ რომ კატასტროფულად ტკბილია და ანუ ამათსაც საერთოდ ვერ ვჭამ, ის რო არის, რა ქვია, შავი, ანუ იმედენად ნოყიერია ერთი ლუკმა და მე ვსიო. ხო და მოკლედ ეხლა ლობიანები გვინდაო. წამოვედით მე და ანდრია ეცინება. წამოვედით მე და ანდრია საყიდვად. ძლივ ზღვა მოვდივარ. მეც მინდა ეხლა ლობიანი რო ვჭამო, ანუ განა არ მინდა, მინდა, ანუ მაგრამ თუ ორგანიზმს მოусმენ ვერ შევჭამ. თუ იმას მოусმენ რომ აი ყველა ჭამს და ცხელია ლობიანი შევჭამ. მაგრამ ჩვენ ვსწავლობთ რას? მართალია, ორგანიზმის მენას. მოკლედ ვიყიდეთ და მოვდივართ იმხელა რიგში ვიდექით, იმხელა რიგში, რომ მეტი არ შეიძლება. შაურმაც ქონიათ. ანუ აი გამზადებული გაწვასვლა და გააკლია მარტო. რო ალარათ. არ ვიცოდი შაურმა თუ ქონდათ. ციდაში ვიყიდეთ. ვსო, ბრუნდებით, პიცაც ვიყიდეთ. თოკოს პიცა უნდა და ორი ხაჭაპური, ლობიანები. ფრი არ აქვთ. ევას ფრი უნდოდა, მაგრამ ფრი არ აქვს. ეხლა ვიგრძენი, რომ დღეს ზღვა არ გვინახავს და აი ისე როგორ ვიგრძენი, იცით? აი მონატრება. მონატრება და სევდა ერთად. დღეს არ გვინახავს ზღვა. იმედია რომ ვნახავთ. თუმცა ანუ ეგ ლობიანები პატარა არის, ლობიო ცოტა აქვს და 104 გრამი იყო ნახევარი ეგ ვჭამე და ეხლა საღამოს კიდე, ანუ აი უკვე როგორ მშიოდა, მერე დავწექით, ეძინა იკას, ეძინა ბონი, აი ეს მიყრილები იყვნენ. მე და ევაც ვიწექით, ევა ტიკტოკს უყურებდა, მე რას ვაკეთებ, მე ჩემ გოგოებს იმას შვებოდი, ველაპარაკებოდი მარათონში და ისა, მერე წავედით ავდექით კარფურში. კარფურში წავედით და ესე იგი მოგვიწია წვიმამ და რატო წავედით კარფურში? კარფურში ვიყიდე პროდუქტები, რომლითაც ხვალ მინდა რომ სადილი გავაკეთო, ანუ სპაგეტი მინდა გავაკეთო, პომიდორის სოუსით, ფარშით, სოკოთი და რაღაც ესეთი რა, ძალიან მომენატრა და ანუ ოჯახისთვისაც და ჩემთვის ცალკე მინდა რომ გავაკეთო დათვლილი კალორიებით რა. ხო. ხო და მოკლედ მაღაზია ვიყავით კარფურში, ნაყინებიც ვიყიდეთ, რა თქმა უნდა, ნაყინები, ჩემი გუშინდელი ნაყინიც იქ არის, დღევანდელიც იქ არის, რომ მოვედით უკვე ძალიან მშიოდა, იმიტომ რომ ისეთი პროდუქტები მქონდა ნაჭამი, რომ კი ანაყრებს, მაგრამ ანუ რაღაც დრომდე ხა სილას არც არაფერი არ მქონდა ნაჭამი. არც ბოსტნეული. ხო და დავიჭრე, აი ძალიან მინდოდა დღეს შუადღიდან მინდოდა უკვე კიტრი, პომიდორი, ბულგარული წიწა გამოვასხი კახური ზეთი, ყველი, პური, ცოტა ფრი, ფრიც ვიყიდეთ კარფურში. მაგის ჩვენება დამავიწყდა, ევამ იქით წაიღო მაშინვე და ევას ვუყიდე ფრი. 15 გრამი იყო ფრი. ჩემი. ხო და აი აქ ვჭამე ისე გიმრიელად, ისე გიმრიელად, ისე გიმრიელად, რომ მეტი არ შეიძლება და მერე დავაყოლე ეს ჩემი ტორტი. ევას თავისი არ მოეწონა, ჩემი მოეწონა, ამიტომ გავუყავი და ნახევარი რაც დარჩა კიდე ჩემიდან, იმ ნახევრის ნახევარი რა რაც იყო. ეგ შევჭამე და ზედ მოვიყარე ჟოლოები. ანუ ჟოლო ვიყიდე დღეს იქ გზაზე, ძალიან მიყვარს მე ჟოლო, ჩემი სიზუსტეა. ხო და ეგ და აი ესე ვარ. არც თავს არ ვისტრესავ, ყველაფერსაც ვჭამ, წონაშიც ვიკრებ, დასვენებასაც ვირგებ და რა ვიცი, აი ზე სუპერია. ეხა უკვე არის 6:21 და ჩვენ ეხა წავალთ ზღვაზე, მართალია მოღრუბლულია, მართალია წვიმა დაიწყო გზაში, მაგრამ ეგ საერთოდ ვის აინტერესებს? ეხა წავალთ, ზღვა უნდა ვნახოთ, დღეს ზღვა არ მინახავს და იმედია რომ ხვალ კარგი ამინდი იქნება. ხო, მოკლედ ეხა წავედით ზღვაზე და ეგ ალბათ ცალკე ვიდეო იქნება, ესე მგონია, ვნახოთ, არ ვიცი. ხო, ხვალისთვის გვაქვს კიდე ფახლავები, ანუ გავაფრთხილე, რომ მეთქი ეგ არის ხვალის. ვინც დღეს შეჭამს, ხვალ არ ექნება მეთქი და არ ვუყიდი. მართალია გული ისეთი მაქვს, რომ ხვალაც ვუყიდი, მაგრამ აი ეგრე ვუთხარ. ხო, და რა ვიცი. ასე. სამი ვიყიდე ბაქლავა, აი რომ გასცის, მე ეგ არ მიყვარს. ანუ ჩემთვის ეგ ისეთი ნოყიერია, რომ აი თავში რო ჩაგარწყან რაღაცა გაქთიშონ, ეგეთია. ჩეხური მიყვარს, მე ჩეხური ვიყიდე სამი ცალი კიდე და ნუ ერთი ჩემია მაქედან. ხო. ხო და მოკლედ ასე და ამგვარად და ამრიგად მიყვარხართ, გაკოცეთ და აი დღეს ვიგრძენი დასვენება, იმიტომ რომ შუა დღისას დავისვენე. არა, ანუ შემთხვევით ვამბობ. ანუ იდეაში ადამიანი გადასარჩენად იმიტირებს მართლა. მიყვარს ძალიან ეს სერიალები. ყოველთვის როცა კარფურში მივდივართ, აქ სრიალებს ხოლმე. და ძალიან მიყვარს ის, რომ ევა არის ბავშვი, რომელიც რუსებს აქვთ გამოთქმა ლეგკაია ნა პადიომ. ანუ მარტივად შევძლო გამოკვეთას, მე წამოვიდეს და ხვეწნა და ეგენი, ანუ მამას არ აგავს. და ადრე მეც არაფერი, აი გავაგდოთ. წადი ბუზი. მოდი. გავაგდე. ანუ ადრე მეც ეგეთი ვიყავი, რომ აი მე ამდენი საათი მჭირდებოდა სანამ მე წავსულიყავი ან რაღაცა. წადი ბუზი. ხო და ეხა ვარ ესე, რომ აი უცებ მივდივარ, ვემზადები რაღაცა. ისა ძალიან მიხარია, რომ ევაც ესეთია. მარტივად. ტაკოს ამწევი. ესე. ესე. მივდივართ. წვიმაში მოვყევით და ეხა ეს ქარი ჩვენ თუ არ შეგვდგება, კაი იქნება. ქარები არიან ისეთი მძღოლები, რომ აი ყველაზე არ ვიტყვი რა თქმა უნდა, ვერც დამიფაროს, მაგრამ ბევრი, აი სადაც კაცი გაგატარებ და ქალი არ გაგატარებს მაშინ როცა ბავშვით ხარ. არა და პირიქით უნდა იყოს ეხლაც, აი ზეც შეგვდგა ლამის. ანუ აი ეგეთი რაღაცეები, მე ვფიქრობ, რომ ქალებს უფრო არ ეპატიებათ, იმიტომ რომ მაინც დედები ვართ, თუ არ ვართ პოტენციური დედები მაინც ვართ და რა ვიცი. რა ვიცი. ხალხო, დავბრუნდით სახლში, კარფურიდან მოვყევით წვიმაში და რა ვიყიდეთ? ქამაცოკო ვიყიდე. აი ეს კიტრი ლარი ღირდა. კიტრი ვიყიდე. ძროხის ფარში ვიყიდე ნახევარი კილო, ხვალ მინდა რომ გავაკეთო კერძი. ჩავდე მაცივარში. პური ვიყიდე კარფურის ესეთი. ეგ მეც არ ვიყიდე. აპირებდი? ავიღე დაჭერილი ერთი და დავყე ისე რა. ვიყიდეთ ტომატ პასტა ხვალინდელი კერძისთვის პატარა. დღეს თორნიკე კეჩუპს ნაწრობდა და კეჩუპი ვიყიდეთ. და იკამ ლიაკი ვიყიდე შაქარბალა, რო დავიყვეთ მოვკვდებიო და ნახევარი კილო შაქარის ვიყიდეთ. მე წინა იმისთვის არ დავედი რაღაცა. სხვებისთვის. ასე. და всё. კიდე რა ვიყიდე? ნაყინები. ნაყინები შევალათ. ნაყინი. ესენი ჩვენთვის დიდები. ვაფშე. ვაფშე. აი ეს. ეს ჩემი გუშინდელი და საოჯახო. ყინები არის.